ულამაზესი მეგობარი, მეზობელი, ლეძისელები ვართ ჩვენ. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი. სანამ გამოხვიდოდით ისე მენაკლებებით, მართლა გულწრფელად გეუბნებით. და ეხლა უნდა მიუძღვნა ერთი ლექსი. მეგრული ლექსი. აბა სხვანაირად არ გამოვა. თერინა დო თექიანა ვალიო პოტიკო ოფენია მეუ მონასტერშა მონასტერშა ოფელია. დედიშ ამბ ლეხატებს ქეჩი თუნც დაჩხირი გუბარბაჩე მოროდიში გუიშონი მონასტერსა გუნდლას ვანჯენ. ჩემი მანქანა ვიყიდე რამდენიმე წლის წინ თქვენთან. 10 წლის უკვე. და თქვენ ისეთი შთაბეჭდილება დატოვეთ ჩემზე, რომ მე სხვაგან მანქანას აღარ ვიყიდი. ტოიოტა ფორტუნერი ხო კიდე შემოგვყავს? ტოიოტა ფორტუნერს მე პირადად ვაპიარებ. ძალიან კარგი მანქანაა. ახლა შალვა. კალოშები მიყიდე რა. ახლა სად მივდივართ ხო იცი? ახლა ვართ ჩვენ აეროპორტში, მივიდივართ ამერიკაში, რომ ვიყიდოთ კალოშები. უფასესი მეგობარი, მეზობელი, ლეძისელები ვართ ჩვენ. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი. სანამ გამოხვიდოდით ისე მენაკლებებით, მართლა გულწრფელად გეუბნებით. და ეხლა უნდა მიუძღვნა ერთი ლექსი. მეგრული ლექსი. აბა სხვანაირად არ გამოვა. თერინა დო თექიანა ვალიო პოტიკო ოფენია მეუ მონასტერშა მონასტერშა ოფელია. დედიშ ამბ ლეხატებს ქეჩი თუნც დაჩხირი გუბარბაჩე მოროდიში გუიშონი მონასტერსა გუნდლას ვანჯენ. ჩემი მანქანა ვიყიდე რამდენიმე წლის წინ თქვენთან. 10 წლის უკვე. და თქვენ ისეთი შთაბეჭდილება დატოვეთ ჩემზე, რომ მე სხვაგან მანქანას აღარ ვიყიდი. ტოიოტა ფორტუნერი ხო კიდე შემოგვყავს? ტოიოტა ფორტუნერს მე პირადად ვაპიარებ. ძალიან კარგი მანქანაა. ახლა შალვა. კალოშები მიყიდე რა. ახლა სად მივდივართ ხო იცი? ახლა ვართ ჩვენ აეროპორტში, მივიდივართ ამერიკაში, რომ ვიყიდოთ კალოშები. უფასესი მეგობარი, მეზობელი, ლეძისელები ვართ ჩვენ. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი. სანამ გამოხვიდოდით ისე მენაკლებებით, მართლა გულწრფელად გეუბნებით. და ეხლა უნდა მიუძღვნა ერთი ლექსი. მეგრული ლექსი. აბა სხვანაირად არ გამოვა. თერინა დო თექიანა ვალიო პოტიკო ოფენია მეუ მონასტერშა მონასტერშა ოფელია. დედიშ ამბ ლეხატებს ქეჩი თუნც დაჩხირი გუბარბაჩე მოროდიში გუიშონი მონასტერსა გუნდლას ვანჯენ. ჩემი მანქანა ვიყიდე რამდენიმე წლის წინ თქვენთან. 10 წლის უკვე. და თქვენ ისეთი შთაბეჭდილება დატოვეთ ჩემზე, რომ მე სხვაგან მანქანას აღარ ვიყიდი. ტოიოტა ფორტუნერი ხო კიდე შემოგვყავს? ტოიოტა ფორტუნერს მე პირადად ვაპიარებ. ძალიან კარგი მანქანაა. ახლა შალვა. კალოშები მიყიდე რა. ახლა სად მივდივართ ხო იცი? ახლა ვართ ჩვენ აეროპორტში, მივიდივართ ამერიკაში, რომ ვიყიდოთ კალოშები. უფასესი მეგობარი, მეზობელი, ლეძისელები ვართ ჩვენ. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი. სანამ გამოხვიდოდით ისე მენაკლებებით, მართლა გულწრფელად გეუბნებით. და ეხლა უნდა მიუძღვნა ერთი ლექსი. მეგრული ლექსი. აბა სხვანაირად არ გამოვა. თერინა დო თექიანა ვალიო პოტიკო ოფენია მეუ მონასტერშა მონასტერშა ოფელია. დედიშ ამბ ლეხატებს ქეჩი თუნც დაჩხირი გუბარბაჩე მოროდიში გუიშონი მონასტერსა გუნდლას ვანჯენ. ჩემი მანქანა ვიყიდე რამდენიმე წლის წინ თქვენთან. 10 წლის უკვე. და თქვენ ისეთი შთაბეჭდილება დატოვეთ ჩემზე, რომ მე სხვაგან მანქანას აღარ ვიყიდი. ტოიოტა ფორტუნერი ხო კიდე შემოგვყავს? ტოიოტა ფორტუნერს მე პირადად ვაპიარებ. ძალიან კარგი მანქანაა. ახლა შალვა. კალოშები მიყიდე რა. ახლა სად მივდივართ ხო იცი? ახლა ვართ ჩვენ აეროპორტში, მივიდივართ ამერიკაში, რომ ვიყიდოთ კალოშები. უფასესი მეგობარი, მეზობელი, ლეძისელები ვართ ჩვენ. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი. სანამ გამოხვიდოდით ისე მენაკლებებით, მართლა გულწრფელად გეუბნებით. და ეხლა უნდა მიუძღვნა ერთი ლექსი. მეგრული ლექსი. აბა სხვანაირად არ გამოვა. თერინა დო თექიანა ვალიო პოტიკო ოფენია. მეუ მონასტერშა ოფელია. დედიშ ამ ვეხატებს ქეჩი ოცდაჩხივი ქუპარბაჩე მოროდისში გუიშონუ მონასტერსა ქუმლასვანჯე. ჩემი მანქანა ვიყიდე რამდენიმე წლის წინ თქვენთან. 10 წლის უკან. და თქვენ ისეთი შთაბეჭდილება დატოვეთ ჩემზე, რომ მე სხვაგან მანქანას აღარ ვიყიდი. Toyota Fortuner-ი ხო კიდე ჩვეულობ ყოველთვის? Toyota Fortuner-ს მე პირადად ვაპიარებ. ძალიან კარგი მანქანაა. ახლა შალვა. კალოშები მიყიდე რა. ახლა სად მივდივართ ხო იცი? ახლა ვართ ჩვენ აეროპორტში, მივიდივართ ამერიკაში, რომ ვიყიდოთ კალოშები. უფასესი მეგობარი, მეზობელი, ვეძისელები ვართ ჩვენ. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი, სანამ დამოხვიდებით, ისე მენატრებებით, მართლა გულწრფელად გეუბნებით. და ეხლა უნდა მიუძღვნა ერთი ლექსი. მეგრული ლექსი. აბა სხვანაირად არ გამოვა. თერინა დო თექიანა, ვალიო კოტიკ ოფენია, მეუ მონასტერშა ოფელია. დედიშ ამ ვეხატებს ქეჩი, ოცდაჩხივი ქუპარბაჩე, მოროდისში გუიშონუ, მონასტერსა ქუმლასვანჯე. ჩემი მანქანა ვიყიდე რამდენიმე წლის წინ თქვენთან. 10 წლის უკან. და თქვენ ისეთი შთაბეჭდილება დატოვეთ ჩემზე, რომ მე სხვაგან მანქანას აღარ ვიყიდი. Toyota Fortuner-ი ხო კიდე ჩვეულობ ყოველთვის? Toyota Fortuner-ს მე პირადად ვაპიარებ. ძალიან კარგი მანქანაა. ახლა შალვა. კალოშები მიყიდე რა. ახლა სად მივდივართ ხო იცი? ახლა ვართ ჩვენ აეროპორტში, მივიდივართ ამერიკაში, რომ ვიყიდოთ კალოშები. კალოშები.